საუბარი ფოტო ექსპოზიციაზე გვაქვს. სოფლიოში ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფოტოსააგენტოს, მაგნუმის ფოტოგრაფებზე და თავგადასავალზე საქართველოში. ფოტოგრაფებს სხვადასხვა ეპოქაში, სხვადასხვა ისტორიულ მომენტში უწევდათ ჩამოსვლა საქართველოში. აი ეს ორი ფოტო, რობერტ კაპას ორი ფოტო ხო, მნიშვნელოვანია იმით, რომ მან მოახერხა და დააფიქსირა ის, რომ აი ეს ყველაფერი, ასაც თქვენ აქ ხედავთ, არსებობდა, ასეთი იყო ეს რეალობა და რაც თავარი ამ ორი ფოტოთი, რაღაცა პატარა მიკროისტორიები მოყვა. სრულიად დაუვიწყარი შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან ბევრისთვის, ძალიან ადვილადაც მიხვდებით, რომელი წელია ესა, რა მდგომარეობა არის, სად ვიმყოფებით და რა დღეში იყო მაშინ თბილისი. ნახველების რაღაცა გარკვეულ ნაწილს უდავოთ არეცოდინება და ალბათ არიცის ის, რომ მარტინ პარმა, მაგნუმის ფოტოგრაფმა, სულ ახლახან დაასრულა წიგნი თბილისზე და მე არც ვიცი კიდევ ესეთი მეორე ქვეყანა, რომელსაც აი ამდენი შეიძლება ითქვას, რომ ამდენი წიგნი ქონდეს, რომელიც მაგნუმის ფოტოგრაფების გადაღებულია. მე არ ვიცი, რას იფიქრებს თქვა, იქნება ეს ჰოლანდიელი, გერმანელი, ბრიტანელი დამთვალიერებელი აი ამ ალბომების და აი ამ ფოტოების. მაგრამ პირველი, რაც ალბათ ძალიან თვალშისაცემი იქნება ყველასთვის, რომ აქ ჩანს ეს დინამიკა, როგორ ვითარდებოდა საზოგადოება, როგორ ვითარდებოდა ადამიანები, როგორ ვითარდებოდა ყოველდღიურობა ხო. ფოტოგრაფიის ხიბლი ნამდვილად ეს არის. ამ გამოფენის ხიბლიც ნამდვილად ეს არის.